მთავარი მიზანი არის, ამ საბჭოს მთავარი მიზანია მაქსიმალურად სწორად და კარგად მივაწოდოთ მოქალაქეების მიერ გაკეთებული ინიციატივები, ადგილობრივ თვითმმართველობას და რეკომენდაციები ისეთი ფორმით დავდოთ, რომ ეს საკითხები მუნიციპალიტეტმა გადაწყვიტოს. საკონსულტაციო საბჭოს წევრებს წარუდგინეთ თელავის და გურჯაანის მოსახლეობის საჭიროებების კვლევის შედეგები, ჩატარდა როგორც რაოდენობრივი, ისევე თვისებრივი კვლევა, რომლის შედეგადაც გამოვლინდა სხვადასხვა პრიორიტეტები და საჭიროებები მოსახლეობაში, როგორც ინფრასტრუქტურული, ისე სოციალური და ისე ტურისტული ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით. ჩატარდა პირველი სხდომა იმ საბჭოში, რომელიც მემორანდუმის საფუძველზე შეიქმნა მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან ერთად და საინტერესო იყო, იმიტომ რომ ესეთი ფორმატი ისე პრაქტიკაში მე მგონი პირველი პრეცედენტია, რომ ასეთი საბჭო შეიქმნა. ფიქრობ, რომ იქნება ეფექტური მისი მუშაობა, თუ ყველა საბჭოს წევრმა გაითავისა ის ვალდებულებები, რაც გააჩნია როგორც საბჭოს წევრს, და დღეს იყო დებულების განხილვა, იმიტომ რომ მიუხედავად რომ ეს არის ნებაყოფლობით წევრობაზე დაფუძნებული საბჭო, მაინც მას სჭირდება თავისი მუშაობის განსაზღვრა და გეგმარება, ამიტომ დებულება შეუწყობს ხელს. დებულებასთან დაკავშირებით იყო გარკვეული შენიშვნები, როგორც სამართლებრივი, ასევე შინაარსობრივი და იმედია, რომ იგი დაიხვეწება და მისაბწოზე საბჭო შეძლებს ეფექტიან მუშაობას იმ პრობლემების გადასაწყვეტად, რომლის მიზნისთვისაც იგი შეიქმნა.